ისინი შერჩეული იყვნენ პლანური მეთოდით, პლანის მიერ, ენჯოების პლანის მიერ, რა თქმა უნდა, მის მიმართ ჩვენ გვაქვს კვლავაც უარყოფითი დამოკიდებულება და ასევე რაც ახლა მათ პოლიტიკურ მიუკერძოებლობას, რაც არის ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი, ხო, ახაც არსებობს ძალიან არამარტო კითხვის ნიშნები, არამედ ფაქტები, ხო, რომ ისინი პოლიტიკურად არიან მიუკერძოებული, თუ ვერ მოახერხებთ კანდიდატის არჩევას. ამ შემთხვევაში შეგახსენებთ, რომ ჩება ნაცმოძრაობის ოფისი, მოადგილეები არიან ნაცმოძრაობის აქტივისტები, აქედან გამომდინარე ნაცმოძრაობის არაფერი იცლება. არ ჩვენ შეიძლება როგორც წინ ასე მივიღოთ გადაწყვეტილება, მაშინ დაუთმეთ ოპოზიციას. შეიძლება ახაც კითხვა დასვით, ხო? შეიძლება ახლაც იყოს მიღებული თეორიულად ეს გადაწყვეტილება, რომ ნაცმოძრაობის წარმომადგენლები მაგალითად ან გურჯანაძე ან აბაშიძე ავირჩიოთ სახალხო დამცველად. ეს არის პრინციპში ერთადერთი არადამოუკიდებელი ინსტიტუტი დღეს საქართველოში, იმიტომ რომ დამოკიდებულია ვიღაც ვიღაცებს, ან ვიღაც ვიღაცებს არ დავაკონკრეტებ. დღესაც სახალხო დამცველის ოფისი არის დაკომპლექტებული ნაცმოძრაობის აქტივისტებით. აქედან გამომდინარე, არ არჩევით, პირიქით მოგებული რჩება ოპოზიცია. ჩვენ ვართ დაინტერესებული, რომ მოხდეს ახალი სახალხო დამცველის არჩევა იმისათვის, რომ ნაცმოძრაობას აღარ ქონდეს კონტროლი ამ ოფისზე. რაც შეეხება თვითონ ლომჯარიას ხუთწლიან, ასე ვთქვათ, კარიერას, ჩვენთვის პრობლემები ამ ადამიანს არ შეუქმნა, მაგრამ ქვეყანას შეუქმნა მუდმივი პოლიტიკური მიგერძოებით, იმით რომ მხოლოდ ნაციონალ ბადემრებს სტუმრობდა ამ 5 წლის განმავლობაში და სხვა არავინ არ აინტერესებდა, პოლიტიკური მიგერძოება, არაპროფესიონალიზმი და ამ შემდეგ, რა თქმა უნდა, ეს არის ის, რაც ქვეყანას არ წაადგა, თორე ჩვენ ვერ გვდაგობლო ამ განმარტებას.